Գյուրգի Չիտայիա սախալովիս էթնոգրաֆիული մուզեումი, პირველი მუზეუმია კავკასიაში, რომელიც 1966 წლის 27 აპრილს დაარსდა, ქართული ეთნოგრაფიული სკოლის ფუძემდებლის აკადემიკოს გიორგი ჩიტაიას მიერ. 1976 წლის 7 ივლისს მუზეუმი ოფიციალურად გაიხსნა, ხოლო 1986 წლიდან კი იგი გიორგი ჩიტაიას სახელს ატარებს. მუზეუმის შექმნის იდეა საქართველოში 20 საუკუნის 30-იან წლებში გაჩნდა და მსოფლიო სამუზეუმო პრაქტიკიდან მოდის. Ben საუბრობდა გიორგი ჩიტაია ღია ცისკოს ეთნოგრაფიული მუზეუმის მნიშვნელობასა და საქართველოში გახსნის აუცილებლობაზე. Მას გვერდ შეედგა ეთნოგრაფთა და არქიტექტორთა მთელი თაობა. ამ იდეის განსახორციელებლად ისინი მრავალ წლის განმავლობაში ატარებდნენ საველე და თეორიულ-კვლევით სამუშაოებს საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში. მუზეუმის გენერალური გეგმის პროექტი 1978 წელს დამტკიცდა. Მისი ავტორი იყო ცნობილი არქიტექტორი ლონგინო სუმბაძე, კონსულტანტი კი აკადემიკოსი გიორგი ჩიტაია. Მუზეუმის გენერალური გეგმა თავის დროზე ფართო საზოგადოების განხილვის საგნად იქცა. სამუზეუმო საქმიანობამ საერთო სახალხო ხასიათი მიიღო. მოსახლეობა საქართველოს რეგიონებიდან აქტიურ მონაწილეობას იღებდა ექსპონატების შერჩევასა და გადმოტანაში. თბილისის ეთნოგრაფიული მუზეუმის სამეცნიერო საგანმანათლებლო დაწესებულებაა მატერიალური და კულტურული მემკვიდრეობის ძეგლსაცავით. ქალაქის ცენტრში განთავსებულ მუზეუმს 52 ჰექტარი ფართობი უკავია. Ის მდებარეობს თაცმედის მთის კალთაზე, ვაგის პარკსა და ზოტის ხევს შორის. იგი მეტნაკლებად ესადაგება საქართველოს გეოგრაფიას და დაყოფილია 11 ისტორიულ ეთნოგრაფიულ ზონად, სადაც წარმოდგენილია საქართველოს სამი ძირითადი სამეურნეო კულტურული არეალი: აღმოსავლეთ საქართველოს ბარი, დასავლეთ საქართველოს დაბლობი და საქართველოს მთიანეთი. მუზეუმში თავმოყრილია 50-ზე მეტი საცხოვრებელი და სამეურნეო ნაგებობა ქვეყნის სხვადასხვა ისტორიულ გეოგრაფიული რეგიონებიდან. Გარდა საცხოვრებელი სახლებისა, მუზეუმში წარმოდგენილია სამეურნეო ნაგებობების მრავალსახეობა: მოწნული ნალიები, ბეღლები, შრომის იარაღები. ცალკე მოეწყო ქართული ტრადიციული სახნავი და სატრანსპორტო საშუალებების გამოფენა. მუზეუმში ხუროთმოძღვრების ნიმუშებთან ერთად დაცულია მატერიალური კულტურის 8000-მდე ექსპონატი: საბრძოლო და შრომის იარაღები, საყოფაცხოვრებო ინვენტარი, ხალიჩა ფარდაგები და ტრადიციული ქართული სამოსი. Მუზეუმში ფუნქციონირებს საგანმანათლებლო ცენტრი, პრეისტორიული ტექნოლოგიების ლაბორატორია და ეთნოგრაფის სახლი, სადაც დაცულია მუზეუმის დამაარსებლის აკადემიკოს გიორგი ჩიტაიას მემორიალური კაბინეტი. 2005 წელს საქართველოს ეროვნულ მუზეუმთან ინტეგრაციის შედეგად დაიწყო ახალი ეტაპი მუზეუმის ცხოვრებაში. 2007 წლიდან დღემდე საქართველოს ეროვნული მუზეუმის თანადგომით განხორციელდა მრავალი საერთაშორისო პროექტი, რის შედეგადაც რეაბილიტაცია ჩაუტარდა და ექსპონატების ნაწილს მოხდა თანამშრომელთა გადამზადება. Ჩატარდა მრავალი ვორკშოპები ხის ოსტატთა კვალიფიკაციის ასამაღლებლად. მუზეუმი ცოცხალი ორგანიზმივითაა და მას მუდმივად ესაჭიროება განვითარება. Მისი თითოეული თანამშრომელი არიშურებს ცოდნას, გამოცდილებას და მონდომებას, რათა ერთად შეუქმნათ წარსულს მომავალი.